საერთო სატკივარი, საერთო საზრუნავი, საერთო გადასაწყვეტი, საერთო საზოგადოებრივი აზრი, სოციუმის ყველაზე პრობლემური თემები, დღევანდელობის ყველაზე აქტუალური საკითხები. სოცდისკუსია, თამარ თარგამაძესთან ერთად, რადიო იმედზე. მოგესალმები, დღეს სამშაბათია და ეთერშია გადაცემა სოცდისკუსია. დღეს ჩვენ მართვის მოწმობებზე ვსაუბრობთ. სოცდისკუსია, თამარ თარგამაძესთან ერთად. მიმდინარე წლის 15 დეკემბრიდან მოსახლეობა საშუალება ექნება მართვის მოწმობის მისაღები პრაქტიკული გამოცდა, როგორც ავტომატური ისე მექანიკური გადამცემთა კოლოფის მქონე სატრანსპორტო საშუალებაზე ჩააბაროს. დეტალებზე ამ სიახლის შესახებ ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებ. ჩვენი გადაცემის სტუმარია შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელი ქალბატონ ნინო კობახიძე. მოგესალმებით ქალბატონ ნინო, დიდი მადლობა გადაცემაში რომ მონაწილეობთ. მე მანამდე მსმენელებს შევახსენებ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრებს: 2-92-11-99-2-92-11-98, ასევე შეგიძლიათ გამოგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 91778, SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფას. SMS სერვისით რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS.com. და დავიწყოთ ჩვენი საუბარი, ქალბატონინო, რაც სრულდება ელის 15 დეკემბრიდან იმ ადამიანებს, ვინც მართვის მოწმობის ასაღებად გავა გამოცდაზე. ცოტა სრულებას შევიტან, 15 დეკემბრიდან დაანონსებული იყო. ჩვენ პრაქტიკულად აღჭურვეთ ავტომანქანები, ავტომატური მართვის გადაცემთა კოლოფით აღჭურული ავტომანქანები. როგორც მოგიხსენებათ, მასზე ვაყენებთ სენსორებს, იმიტომ რომ ჩვენთან გარდა, ვთქვათ, მხოლოდ ავტომანქანის ვიდეო კამერების მეთვალყურების გარდა, სენსორებით ხდება, ესე ვთქვათ, გამოცდის ქულების მინიჭება. ამიტომ ეს პროცესები ცოტა გაიწელა, ასევე საკანონმდებლო ცვლილება შევიდა 1 იანვრიდან და დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ 1 იანვრიდან მოხდება მსურველების მიღება და ავტომატიკაზე მათ მიერ პრაქტიკული გამოცდის ჩაბარების შესაძლებლობა მიეცემათ. ეს 26 ავტომანქანა გადანაწილდება რეგიონების მიხედვით, უფრო დიდი რაოდენობა დარჩება თბილისის მასშტაბით, როგორც მოგხსენებათ, უფრო დიდი ნაკადი მოდის თბილისზე. რამდენადაც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ძალიან ელოდება საზოგადოება ამ სიახლეს. მიუხედავად იმისა, რომ თქვათ, ეს მოლოდინი ჩვენ დაახლოებით 3 თვის წინ, 2 თვის წინ დავაანონსეთ, 3-2 თვის განმავლობაში იცოდა საზოგადოება, მაინც არ შეჩერებულა. ესეც სასახსრალო ფაქტია, იმიტომ რომ მექანიკაზე ჩამბარებელთა მსურველთა რაოდენობა საკმაოდ დიდია, მე რაც ძალიან მახარებს. თუმცა საკმაოდ დიდი ნაკადი ელოდება 1 იანვრიდან, დასვენების დღეა 1 იანვარი, ესე იგი ლოგიკურად ვიმსჯელებთ, რომ 2-დან უკვე შესაძლებელი გახდება ადამიანებს მივცეთ საშუალება შეარჩიონ ჩააბარონ პრაქტიკული გამოცდა მექანიკაზე თუ ჩააბარონ ავტომატიკაზე. ეხლა როგორი ტიპის იქნება გამოცდა, იგივე როგორც აქამდე თუ შეიცვალა რაიმე სადამოცდა მოიტანა? თეორიული გამოცდა იქნება ზუსტად იგივე ტიპის და შემდგომ თეორიული გამოცდის ჩაბარების შემდეგ, რომელიც ვალიდაციაც იცით თქვენ, რომ არის 1 თვის განმავლობაში, შეუძლია მოქალაქემ შეარჩიოს გამოვა ის მექანიკაზე პრაქტიკულ გამოცდაზე თუ გამოვა ის ავტომატიკაზე. თუ ის მექანიკაზე გამოდის, მაშინ ამ პროცესს გადის მთლიანად მექანიკაზე, თუმცა მივეცით საშუალება, რომ იმ შემთხვევაში თუ ჩაიჭრება მექანიკაზე, შემდგომ დღეს ექნება საშუალება ის თქვა შეარჩიოს და ისარგებლოს ავტომატიკითაც. ანუ ეს არ იქნება შეზღუდული, რომ ვინც აირჩია მხოლოდ მექანიკა, მხოლოდ მექანიკაზე გააგრძელოს ეს პროცესი. ესეც საკმაოდ საინტერესო სიახლეა. განსხვავება არის მხოლოდ ფასში. იმ შემთხვევაში თუ ირჩევს ავტომატიკას, მას მოუწევს დამატებით 40 ლარის გადახდა. ესეც ჩვენ თავიდანვე დავაანონსეთ, რომ ეს არ იქნება მექანიკაზე ძალიან გაორმაგებული თუ გაასმაგებული ტარიფი, ამიტომ დავტოვეთ ყველაფერი იგივე, 40 ლარი ხდის ადამიანი და მექანიკაზე გამოსვლა მამაში ის უფასო თეორიულ გამოცდაზე, ხოლო იმ შემთხვევაში თუ ის ამატებს ავტომატიკას და ირჩევს ამ კატეგორიას, მას დამატებით 40 ლარის გადახდა მოუწევს. დანარჩენი ყველა პრინციპი ჯერჯერობით რჩება უცვლელი, მოედნები არის ზუსტად ისევე აღჭურვილი, როგორიც იყო აქამდე. ამ ეტაპისთვის მხოლოდ ეს სიახლეა, რომ დაემატა ავტომატიკები. რაც ქალბატონებისთვის მეტად სასიხარულო ამბავი იქნება. თუმცა ვერდებით, არ მხოლოდ ქალბატონებისთვის, მამაკაცების დიდი რაოდენობაც ძალიან წარმატებით ვერაბარებდა მექანიკაზე გამოცდას. თუმცა ეს არ არის, კიდევ ერთხელ მინდა სულ უსმებთ ხალხს ამ პროცესს და ეხლაც მინდა რომ ხალხს გაუსვა, ეს არ არის გაკეთებული გამარტივებისთვის, ამიტომ შეეშინდებათ იმ ხალხს, რომლებიც იცხიან, რომ ისე ძალიან ცუდად მართავდა ჩვენი საზოგადოება ავტომანქანებს და ეხა უფრო გამარტივდება. ეს არის პრაქტიკულად, მე არაერთხელ უსმებ ხალხს ამ პროცესს, რომ არის
რეალური სიტუაციის აღქმა და გადმოტანა და მომზადებელი პერიოდი იმ საკმაოდ სერიოზული პროექტისთვის, რომელსაც ჩვენ გეგმავთ და რომელსაც ზუსტად ასოცირების ხელშეკრულებაც კი გვავალებს და ეს არის ევროდირექტივის მოთხოვნა, რომ პრაქტიკულად გზებზე უსაფრთხოების ნორმები უნდა იყოს სრულად დაცული და მოყვანილი და შესაბამისობაში ევროსტანდარტებთან. ამიტომ ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ევროკავშირის ქვეყნებთან, მათ არაერთი რეკომენდაცია გაგვიწიეს აქამდეც და დღესაც სამუშაო რეჟიმში ვართ. ჩვენ ვაპირებთ, რომ პრაქტიკული გამოცდა ზუსტად ისევე გავიდეს ქუჩაში და ჩაბარდეს, როგორც ეს ხდება ევროკავშირის ყველა ქვეყანაში, და ეს იქნება ზუსტად ის რისკების შემცირება მინიმუმამდე, როგორც ვთქვათ, დღეს ძალიან ბევრი ადამიანი იზეპირებს ამ მანევრირებასაც კი და სენსორების რაოდენობას და დამცავი ჯოხების რაოდენობასაც, რომ ვთქვათ, ეს არის დაზეპირებული პროცესი ძალიან ხშირ შემთხვევაში. ამიტომ ქუჩაში გატანა, რომელსაც ჩვენ მიუღეც არ 3 წელი გვაქვს დირექტივის დაკმაყოფილების, ჩვენ გავუსწარით მოვლენებს და ვამბობთ, რომ 1 წელიწადში სრულად დავაკმაყოფილებთ ამ პროცესებს სააგენტოს გულისხმობ. ამიტომ აქტიური მუშაობის შედეგად ვფიქრობ, სადღაც წლის ბოლოს, 2014 წლის ბოლოსკენ უკვე ზუსტად ისევე მოხდება გამოცდის ჩაბარება, თუმცა ამაში ავტოსკოლების რეფორმაც ერთგვარად დაიწყება და მათი ავტორიზაციაც იქნება მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად უნდა მივიღოთ ინფორმაცია, რამდენად კარგად ისწავლეს ამ ადამიანმა მანქანის ტარება და უნდა რაღაცნაირად მოგვეწოდონ ინფორმაცია, როგორც ხდება ეს ყველა ქვეყანაში. 16 საათი გაიარა, 18 საათი გაიარა სასწავლო კურსი თუ ასე შემდეგ, ანუ ეს ლიმიტები ყველა ნონელა გამოქვეყნდება. მე კიდევ ერთხელ უსმევხას, რომ ჩვენ არცეთ სიახლეს არ დავნერგავთ წინასწარ ინფორმირების გარეშე და ამ დაინტერესებულ პირებთან კონსულტაციების გარეშე ყოველთვის იქნება წინასწარ დაანონსებული, რომ მიეცეს საშუალება როგორც მოქალაქეებს მოემზადონ ამ სიახლეებისთვის, ასევე იმ ბიზნეს სუბიექტებს, რომლებიც ჩართულები იქნებიან ამ პროცესში, გულისხმობ ავტოსკოლებს. დიახ, ჩვენ დაუკავშირდით რამდენიმე ავტოსკოლის წარმომადგენლებს და უმრავლესობა მათგანმა აღნიშნა, რომ ისინი არ არიან, სადაც ვთქვათ, მოემზადონ პრაქტიკული ავტომატიკები. ალბათ გულისხმობთ, რომ მათ არ აყავთ ნაყიდი ეს ავტომობილები. სამწუხაროა ძალიან, რომ დღესდღეობით არც ერთი ავტოსკოლა პრაქტიკულად არც იმ კატეგორიებში, რომელიც ვთქვათ, ჩვენ ის იქნება ტრაილერი, ავტობუსი და ასე შემდეგ, ნუ ესეც უნდა კონდეს ბუნებრივი ავტოსკოლას, თუმცა მესმის ფინანსური სიტუაცია არ აძლევს ამ მათემ კომპანიას საშუალებას, რომ ვთქვათ, შეიძინოს წინასწარ. რამდენად გააკონტროლებს მომსახურების სააგენტო? ჩვენ ზუსტად ამას ვამბობთ, დღესდღეობით ზუსტად ამ კუთხით მივდივართ, რა ვაპირებთ, რომ დავნერგოთ ზუსტად ის სტანდარტები, რომელიც არის როგორც აღნიშნე ევროპაში, რომ ჩვენ აკრედიტაცია გავატაროთ ავტოსკოლებს და უწესოთ რაღაც მინიმალური მოთხოვნილებები იმისთვის, რომ უფრო კარგი გადამზადებული მძღოლები მივიღოთ. თქვენ წარმოიდგინეთ, ბევრ ქვეყანაში ეს 2 წლის განმავლობაში კი გრძელდება ეს პროცესები. ხო, ბუნებრივია, რომ ჩვენ ძალიან არ გავართულებთ ამ პროცესებს, მაგრამ იმისთვის, რომ ის ადამიანები დავიცვათ, რომლებიც არ არიან მძღოლები და არ მართავენ ავტომანქანებს, აუცილებელია, რომ მივიღოთ ძალიან კარგად გადამზადებული ავტომანქანების მძღოლები და მინიმუმამდე დავიყვანოთ რისკები, რომელიც ავტოსაგზაო შემთხვევების დროს ხდება. და ამით გავმართოთ ზუსტად ის ევროდირექტივის მოთხოვნა, რომელსაც გზების უსაფრთხოებაზე მიგვინიშნებს. ავტოსკოლების წარმომადგენლებმა აღნიშნეს, რომ მომსახურების სააგენტოს არ გაუფრთხილებია წინასწარ. მოხდა მხოლოდ პრესის დაანონსება და ასე შეიტყვეს მათ. მომსახურების სააგენტო, შინაგან სამინისტროს მომსახურების სააგენტო არ არის ვალდებული, რომ პირადად შეხვედროდა ავტოსკოლებს, თუმცა ჩვენ ვართ საჯარო და მომსახურების სააგენტო, ზუსტად ხას უსმევს სათაური და ჩვენ ვალდებულად ჩავთვალეთ, რომ წინასწარ დაგვეანონსებინა ყველა მედია საშუალებით. ეს იყო სოციალური სერვისი, იყო ტელევიზიით, იმიტომ რომ ორი თვე ნახევარი და ორი თვე საკმაოდ დიდი დროა იმისთვის, რომ მოემზადო ამ პროცესისთვის. ამ პროცესისთვის, რომ მოემზადო, ამიტომ ჩვენ დავაანონსეთ ეს ინფორმაცია და მივეცით საშუალება ყველას, რომ მომზადებულიყვნენ ამ პროცესებისთვის. და კიდევ რა გარკვეული სიახლეები გეგმება მომსახურების სააგენტოს მხრიდან, ამის შესახებ ჩვენ რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ. სოცდისკუსია თამარ თარგამაძესთან ერთად. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვსაუბრობთ მართვის მოწმობებზე. ჩვენი სტუმარია შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელი ქალბატონი ნინო კობახიძე. ქალბატონი ნინო, გავაგზავნოთ ჩვენ საუბარი, ასევე სისხლის ბანკთან ერთად გეგმავთ სიახლე ამის შესახებაც რომ ვისაუბრეთ. სისხლის ბანკთან ერთად დავიწყეთ უკვე პროექტი, დაახლოებით 2 კვირა გრძელდება. ეს მოიცავს მართვის მოწმობაზე სისხლის ჯგუფისა და რეზუსის გადატანის შესაძლებლობას ნებაყოფლობით. ადგილზე გავხსენით სამედიცინო მცირე ლაბორატორიას, სადაც
შესაძლებლობა ეძლევა მოქალაქეებს გაიგონ საკუთარი სისხლის ჯგუფის შესახებ და გახდნენ უანგარო დონორები ამ კუთხით ჩვენ სამოქალაქო პასუხისმგებლობაში ჩავებით და ვეხმარებით ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს და არ მხოლოდ ბავშვებს, არამედ იმ კონტინგენტისაც ჭირდება სისხლი. დღესდღეობით რო ვითხრათ, რომ ძალიან დიდი მაჩვენებელით ხდება უანგარო დონაცია, სამწუხაროდ არა, დაახლოებით 10% გამოთქვა სურვილს, რომ დააფიქსიროს მართვის მოწმობაში საკუთარი სისხლის ჯგუფი და რეზუსი. ჯერ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ განუმარტოთ თუ რამდენად მნიშვნელოვანი ამ ინფორმაციის დატანება არ მხოლოდ მათი ჯანმრთელობისთვის, არამედ იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც შეიძლება უცბოდ დაჭირდეთ და მათ არ ჰქონდეთ ინფორმაცია ამის შესახებ და დარწმუნებული ვარ, რომ გავალთ შედეგზე რეგიონებშიც დავიწყებთ, როდესაც მოხლეს ერთის განმავლობაში ამ პუნქტებს გავხსნით, რეგიონებშიც დავიწყებთ და იმედი მაქვს, რომ საზოგადოება უფრო აქტიურად ჩაერთვება ამ აბსოლუტურად ნენად მარტივ პროცესში, რომ დაეხმაროს, გადაარჩინოს სხვისი სიცოცხლეც და რისკებით დაიზღვიოს, ესე ვთქვათ. ასევე კიდევ ერთი სიახლე ელექტრონულად ხდება მართვის. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე, ეს ასევე 1 იანვრიდან მოხდება ელექტრონულად მართვის მოწმობა დაკარგული და ძველი მართვის მოწმობების აღდგენა, ანუ ვისაც არ ჭირდება ეს გამოცდები, ელექტრონულად შევლენ ისინი ჩვენს ვებგვერდზე, რომლის შესახებაც ინფორმაცია უკვე სოციალურ მედიაშიც გავრცელებულია და ამ შესახებ სიუჟეტსაც ვამზადებთ. შევლენ ისინი საიტზე და რეგისტრირდებიან, განსაკუთრებით ეს ინფორმაცია გაახარებთ და მე ვიცი, რომ ძალიან დიდი საზოგადოებრივი ინტერესია ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომელიც საზღვრებს გარეთ, ქვეყნის საზღვრებს გარეთ მცხოვრობენ და ფიზიკურად უწევდათ მათ ჩამოსვლა ან საკმაოდ დიდი პროცედურების გავლა ამისთვის, დღეს უკვე ელექტრონულად ექნება შესაძლებელი და ჩვენ გავგზავნით მათ და აღდგენილ მართვის მოწმობებს ინფორმაციასთან ერთად, თუ იმ ქვეყანაში, რომლიდანაც ისინი აგზავნიან შეკვეთას, როგორ მოქმედებს ჩვენი მართვის მოწმობა და რა ტიპის ვალიდურია, როგორი ტიპის ვალიდურია, ესე ვთქვათ. ასევე მინდა აქვე აღვნიშნო, რომ უკვე დავიწყეთ მუშაობა ევროპის ერთიან ბაზაში მართვის მოწმობების გაწევრიანება, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტია და წინ გადადგმული ნაჯბიჯია ასევე ჩვენი მართვის მოწმობების ევროპულთან მიახლოების თვალსაზრისით და ასევე გავწევრიანდით მსხვილთა კვალიფიკაციის მსოფლიო ცენტრში, ეს არის სიეკა, რომელიც დაგვეხმარება ჩვენი ინსტრუქტორების და შემდეგ უკვე თუ საჭირო გახდება და სულს გამოთქვას რომელიმე ავტოსკოლა, ამაშიც გავუწევთ მას დახმარებას. აი მძღოლების გადამზადების პროცესში ზუსტად ევროპულ სტანდარტებს გამოვიყენებთ. მე ძალიან მახარებს ეს სიახლეები, ყველაფერი სიახლე, რომელიც მიახლოებულია და ჩვენ ვთქვათ ევროდირექტივის დაცვასთან წინ გადადგმულ ნაბიჯად მოვიაზრებთ. და კიდევ ერთხელ ამბობ, რომ არაერთ სიახლეს შესთავაზებს მომსახურების სააგენტო საქართველოს მოსახლეობას. დიახ, ამ ეტაპზე ჩვენი მართვის მოწმობები ევროპის რომელ ქვეყანაში, ასე ვთქვათ, ჭრის? ვიცით, როგორ არის, ჩვენი მართვის მოწმობები თითქმის ყველა ევროპულ ქვეყანაში არის ვალიდური, ანუ რაღაც მონაკვეთის, რაღაც სხვადასხვა ქვეყნების მიხედვით რა პერიოდის განმავლობაში გადის, ზოგან ეს არის 30 დღე, ზოგან არის 60 დღე, ამაზე ჩვენ ბროშურას ვამზადებთ, უკვე დაიდება სოციალურ ქსელშიც და დაიდება მედიის საშუალებითაც, თუ რა ქვეყნებში რა როგორ გადის, ასე ვთქვათ, მართვის მოწმობა, რომ ყველას ჰქონდეს ინფორმაცია, იმიტომ რომ არის ვთქვათ ადამიანები, რომელიც მუდმივად რაღაც დიდი პერიოდის განმავლობაში გადის ქვეყნიდან, არიან ადამიანები, რომლებიც ტურისტულად გადის და მათ უნდა ქონდეთ ეს ინფორმაცია, ხო, ბუნებრივია. ამიტომ ჩვენ ამ ინფორმაციებს საზღვრებზე შევეცდებით, რომ ეს თქვათ დავდოთ უახლოეს პერიოდში და ზუსტად როდესაც ეს მთელი ბაზა როგორც აღნიშნე, რომ გატანილი იქნება ეს ქუჩაში პრაქტიკული გამოცდა, პრაქტიკულად ყველა ქვეყნის მოთხოვნას დავაკმაყოფილებთ და კითხვის ნიშანი აღარ დარჩება და გაუჩნდებათ, ნამდვილად არის თუ არა ჩვენი მართვის მოწმობა ვალიდური სხვადასხვა ქვეყნებში. დიახ, თუ კი მოქალაქე ჩააბარებს ავტომატური გადაცემის კოლოფის მქონე სატრანსპორტო საშუალებაზე, მას აქვს უფლება მხოლოდ მართოს მხოლოდ ავტომატური მართვის გადაცემთა კოლოფიანი ავტომანქანა, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ის აბარებს მექანიკაზე, შევამოკლოთ ეს ავტომატიკა და მექანიკა, თუ ის აბარებს მხოლოდ მექანიკაზე, მას აქვს უფლება მართოს როგორც მექანიკა, ასევე ავტომატიკა. თუ ის აბარებს ავტომატიკას და მართვის მოწმობაში უჩდება 72 კოდი და ის მაინც მართავს მექანიკას, კიდევ ერთხელ ეს მეხვას, ის დაჯარიმდება არა სათანადო კატეგორიის მართვის სანქციით. დაახლოებით თორცდები 200 ლარიანი ჯარიმა. ამიტომ მიაქციეთ ყურადღება იმ შემთხვევაში, თუ გინდათ რომ მართოთ მექანიკა, ჩააბარეთ მექანიკაზე, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ გინდათ მართოთ ავტომატიკა მხოლოდ და არ გინდათ მართოთ მექანიკა, უნდა ჩააბაროთ ავტომატიკა. და თუ განმეუდა სავარაუდოდ მართვის მოწმობის ჩამორთმევა, ეგ ყოლა ის საჯარიმო სანქცია ამოქმედება, რომელიც აქამდეც იყო და არაფერი
არაფერი განსაკუთრებული სიახლე ამ კუთხით არ შეიძლება. დიახ, რა ტიპის ავტომობილებით მოხდება გამოცდის ჩაბარება ავტომატიზებული კოლექტორი? ტენდერი აქამდე ყავდა შკოდა ფაბიები მექანიკაც, ესენი საკმაოდ კარგად არიან ადაპტირებულები ჩვენს თქო მოედნებზე, მცირე მოცულობის არიან, სენსორებსაც კარგად მოერგენ, ამიტომ გამოვაცხადე ტენდერი, ისევ გამოიმარჯვა შკოდას წარმომადგენლობამ და მოგვაწოდეს. უკვე დღეს ვამთავრებ პრაქტიკულად ყველა 26 ავტომანქანის სენსორულ აღჭურვას და კამერებით მათ უზრუნველყოფას. დიახ, ჩვენი გადაცემის დრო იწურება და მინდა ვისაუბროთ იმ შეღავათებზე, რომელიც სტუდენტებისთვის არის განკუთვნილი. სტუდენტებისთვის არის შეღავათები და ჩვენ ამას არაერთხელ ვაანონსებთ, ანუ იმ შემთხვევაში თუ სტუდენტი მას ერთი უფასო გამოსვლის საშუალება აქვს, ვთქვათ 17 წლიანებს გულისხმობ, აქტიურად სარგებლობენ ამ ვთქვათ შეღავათით. ჩვენ ასევე ალბათ ხართ საქმის კურსში, აქტიურად ვაპირებთ, რომ ეს საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების წესების შესახებ განათლების სამინისტროს და მუშაობთ, რომ ძალიან ის კვალიფიცირდეს იქნება მიწოდებული და ადამიანები, რომლებიც ამ სკოლაში ისწავლიან, განსაკუთრებით სტუდენტები ამ საგანს უფრო ის კვალიფიციურად, მათ შეიძლება გადამატებით მოზრდებაც აღარ დაჭირდეთ თეორიული გამოცდის ჩაბარებისთვის და პირდაპირ მოვიდნენ და ჩააბარონ უპრობლემოდ, თუ მათ ექნებათ ეს ნასწავლი და შემდეგ უკვე აირჩიონ გამოცდის პრაქტიკული გამოცდის ის მექანიზმები, რომელსაც მომსახურების სააგენტოს თავესობს მოქალაქე. დიახ, კიდევ ერთხელ რომ განუმარტოთ მსვენელებს, ესე იგი 1 იანვრიდან შედის ცვლილება და იმ შემთხვევაში თუ ავტომატიზებული ქანით სურს ჩააბაროს გამოცდა, მან დამატებით 40 ლარსი ხდის მაშინ ადამიანს. დიახ, კიდევ ერთხელ გავმარტოთ, 1 იანვრიდან შედის ცვლილება, ანუ როდესაც ჩვენ სახელმწიფო დასვენების დღეების შემდეგ, ვთქვათ, ღია იქნება მომსახურების სააგენტო და ის იქნება 2-ში, თუ სამშე დღეს გადაწყდება ესა კითხი, მათ შეუძლიათ მობრძანდნენ თეორიული გამოცდის ჩაბარების შემდეგ და თქვენ ისეთ რომ თეორიული გამოცდა ერთი თვის განმავლობაშია ვალიდური და ერთი თვის განმავლობაში მას აქვს უფლება რომ პრაქტიკულ გამოცდაზე გავიდეს. მიიღონ გადაწყვეტილება ან მექანიკაზე გავიდნენ და ეს დამატებითი საფასური არ მოუწევთ, იმიტომ რომ 40 ლარს იხდიან თეორიულ გამოცდაზე და ამაში შედის მექანიკაზე პრაქტიკული გამოცდის ჩაბარება. ხოლო იმ შემთხვევაში თუ მათ სურთ ავტომატიკაზე სცადონ ბედი, მაშინ მათ მოუწევთ დამატებით 40 ლარის გადახდა. დიდი მადლობა, ასეთი იყო დღევანდელი სოცდისკუსია. ჩვენი სტუმარი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელი ქალბატონ ნინო კობახიძე. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით. საერთო სატკივარი, საერთო საზრუნავი, საერთო გადასაწყვეტი, საერთო საზოგადოებრივი აზრი, სოციუმის ყველაზე პრობლემური თემები, დღევანდელობის ყველაზე აქტუალური საკითხები. სოცდისკუსია, თამარ თარგამაძესთან ერთად. რადიო იმედზე.